საქართველოს შესახებ რეზოლუციას, რომელიც ევროპის სახალხო პარტიამ პოლიტიკურ ასამბლეაზე ლისაბონში დაამტკიცა ნიკა მელია განცხადებით ეხმაურება. იპიპიანო, ევროპის სახალხო პარტია, რომელიც ნაციონალური მოძრაობის მთავარი მოკავშირე პარტია, ევროპაში ხელისუფლებას მოუწოდებს დაგმოს სიძულვილის ენა, გაათავისუფლოს მიხეილ სააკაშვილი და ნიკა გვარამია, ხოლო ევროკავშირისა და პარტნიორებს ურჩევს პირადი სანქციები დაუწესოს ბიძინა ივანიშვილს. რეზოლუციაში ასევე აღნიშნულია, რომ ევროკომისიის 12 რეკომენდაციის მიმართ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან აშკარა უგულველყოფა. რეზოლუციის დამტკიცებას ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ნიკა მელია ადგილზე დაესწრო, დღეს კი განცხადებით გამოეხმაურა. ხელისუფლება უნდა შეწყვიტოს პოლიტიკური დევნა საქართველოში, ნათქვამია რეზოლუციაში. მიხეილ სააკაშვილი უნდა გათავისუფლდეს და გადაყვანილ იქნას საზღვარგარეთ სამკურნალოდ, ხოლო ნიკა გვარამია უპირობოდ უნდა გათავისუფლდეს. რეზოლუციაში პირდაპირ აღნიშნულია, რომ სახელმწიფო მიტაცებულია და მტკიცედ დაფიქსირებულია ურხევი პოზიცია ოლიგარქ ივანიშვილის დასანქცირების აუცილებლობის შესახებ. ამ ვიზიტის დროს ჩვენ კიდევ ერთხელ თვალნათლივ დავინახეთ, ერთადერთი დაბრკოლება საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე არის ბიძინა ივანიშვილი და მისი ხელისუფლება.